გამარჯობა, მე მარიანა ვარ. 23 იანვარი რეფლექსიით დაიწყება. მთვარე თევზებში, დაგეხმარებათ რთული გრძნობები დაალაგოთ. შუადღიდან ენერგია მკვეთრად შეიცვლება. მთვარე ვერტში მოგიწოდებთ თქვენი ოცნებები არა ბრძოლით, არამედ შემოქმედებით განახორციელოთ. ახლა პროგნოზი თითოეული ნიშნისთვის. ვერძი. კარგი დღეა მოლაპარაკებისა და ახალი კონტაქტებისთვის. კურო. პრობლემებს ნუ აარიდებთ თავს. ტყუპები. ინიციატივა წარმატებას მოგიტანთ, მაგრამ ერიდეთ კონფლიქტებს. კირჩხიბი. აჩქარებამ შეიძლება შეცდომები და არასწორი გათვლები გამოიწვიოს. ლომი. იმოქმედეთ ისე, როგორც შინაგანი ხმა გიკარნახებთ. ქალწული. ურთიერთობაში მეტი თავშეკავება გამოიჩინეთ და პროვოკაციებს არ აღყვეთ. სასწორი. მოერიდეთ დამატებითი პასუხისმგებლობების და ვალდებულებების აღებას. მორიელი. საკუთარი გეგმებისა და იდეების შესახებ არავის უამბოთ. მშღილდოსანი. გუნდურ მუშაობაზე ნაყოფიერი ინდივიდუალური მუშაობა იქნება. თხის რკა. საქმეში, რომელიც ფულსა და ქონებას ეხება, სიფრთხილე უნდა გამოიჩინოთ. მერწყული. ეს დღე ახალი იდეებისა და გეგმების რეალიზებისთვის შესანიშნავია. თევზები. ყურადღება მიაქციეთ საკუთარ ჯანმრთელობას და ემოციურ მდგომარეობას. გახსოვდეთ, მთავარი კარგი განწყობაა. მალე შევხვდებით.